Interface. Interface. Իլամ շիդոբիսա մեգոպրեպո ինտերվեիսի ստրոց դատվայվ եմ ասորսը դա ուտղս է պրոգրամա պիկիսաչի, չու են ուր ձալիան սա ինտերուսո թեմազը վապիրու էպտրոմ դղես կավամախվելոտ խուրադղեպը ու պիրոլ սխովլսայիսիքնելա Գյուրգի չույնտան խազիա, դիլամ շվիդոբիսա։ Դիլամ շվիդոբիսա, մոգ ես ամլեմիտ, մի ես ամլեմիտ, կոյմ շպեն ես ռոգումս խարձ։ Ձալիանք արգատ մատլովա, թավատ։ Մատլով մեծ կարգատ լար։ Ձալիան դիդի մատլովա, գյուրգե, գադացեմ Դիախ նամդույատ արու, չու են թվիլի սախանցիպը ունիվերստեջի վապիրև թուր չավատարոտ հասետքոտ գոնիսի էպա սոտրիատ հատվիար պրոյեկտևշի, անու կամմարտարոս գուլիսխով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 իսխ Չույն ես տոտքատ ստուդենտ էպիս ինիցիատիվից, ստուդենտ պիսիկոստային ինիցիատիվ ուպիս ինիցիատիվից վակերտև տամկոլատ պշտա, թես էուս սազուգադերբած ուղթերտովիս տեպարանությանմետիկ վխմարեպա Իրվել այդ ապս է ստուդենտը շեզ է բատրով, սապխուր իստորիոչ դարեգիստրուն են, դա արեգիստրուն թավիսի իտեպվի, սեկտեմբրիս դաստատխիշի, սաշվոլ է բայքրեմը կոյլա դարեգիստրի է բուղունց ծարդգեսի ուրիսին աշե, Ես սեկտեմբերի ուկ է ժիուրիստ արդգենի շենտեք գամովլին դեպի են, տոպ մուն դեպիր, ոմելի չենտեք ուկ է գամովեն ազես այու ունիվերստեջի, հատ սեկտեմբերի շուարից խոպիս ուստարի հեպս գամովակորդրապտավությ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  Կանացխադեպիս միղեբա արիս 85 ագուստոմբ, այն ոնմայի ռեգիստրածիը շեղուլի ուղէ դարեգիստրին 85 ագուստոմբ. Մոդի ժիուրի շեսախեպած մոգույղավի թու արիսի գիտա կոմպլեկտ է բուլդա վիզգան շետգեպա։ Իյուրիս համոդելին մեծ է ուղյուկ է արջե ուղյուկ է, սկիտով վիքրով տասետքաց իյուրիս ուադասված էրեպս է, սավարով ուդի տիկրեմ են կամոցտիլի լեկտորեմի, պրոպեսորեմի ադամիանեմի սովտվիար հատվիար սիստեմևշի, ասև է Հոնդիշի ագես խուտի ատասվարստա, բրոլ մեորը մեզ ամյարգիլի ձե գամաջրովուլ ուգուն դեպիտ, աջիտովիլի են սոլիդուրի պրիզեպիտա, ասեղ իկրպես խատ ամախալիսեպելի պրիզեպիստա. Աստավարի եշեմ դեկ ամ ծարմատև Չու են իսղատակ չեն երոմ, թկեն սա օրգանիսացիոչ գուպս դարատքունդը թիտով մունացիլի ախալգազդա սուսուրոց արմատեպա դա, իմ է դիմակցրում սակմաոտ սա ինտերեսո պրոյքտ էպի գամովին դեպա, իմ դենը սա ինտերեսորով շեմ դեկ ուկա պիրդապիր Դիդի մատլովա գեմ շիտոպեպիտ գիյորգի Մեշոլիանի գաղտատ խազեղ, ունիս ձեպիս թանա օրգանիսատորիվ սաղպրովդիտ կոնկուրսը թեսեղ ինովացիա դա, ախլա ուկո սաշոլ է բագվակցրում գադմովինացլոստությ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  Հադիմ Սմենել, ստիդի մատլով աստուդի եշմոց ույստույս, հաչեղեբա պրոյեկտ, հաչեղեբ ոպտիո իյայիս, անվուր արիս ես, խոլապեր դայիցխով իկինանրով բետա չեմ ստանադան պուծնեբելս, չեմ բավշովից մեգովարս, գոյակս կոնդա ու պրոստորետ
მაინც ფული არ ყოფნის ხოლმე და ეს ფული სამწუხაროდ მე მგონი ეგ უფრო პირიქით არის რაც უფრო მეტია შემოსავალი მით უფრო რთულია მართვა ხო ანუ სად მიდის ეს ფული საბოლოო ჯამში ყველას გვაწუხებს ხოლმე ეს კითხვა და ნუ ცხოვრების რაღაც ეტაპზე სხვა გამოსავალი აღარ გვაქვს და რაღაცა ვიწყებთ რაღაც ინსტრუმენტების ძებნას რომ როგორ აღრიცხოთ ფული ხო და ჩვენც რაღაც ეს ეტაპი გავიარეთ მაგრამ და არის რა თქმა უნდა სტანდარტული გაწყვეტილება მაგრამ ამ ყოველთვის აქვს ერთი პრობლემა რომ ჯერ ერთი ძირითადად მაინც ხელით გიწევთ ყველაფერს კეთება და მე ვერც ერთი მთავარი პრობლემა მაინც მე შეგომარეობს რომ არ აქვს მნიშვნელობა ონლაინ ინსტრუმენტი იქნება თუ თქვენ ამას ექსელში გააკეთებთ თუ ფურცელზე დაწერთ საბოლოო ჯამში იღებთ მაინც ეგრეთ წოდებულ ბიუჯეტირების ინსტრუმენტებს და ბიუჯეტი რა არის ხო რომ შევხედოთ ბიუჯეტი ძალიან გავს დიეტას კალორიების დიეტა რო არო დღეში ამდენ კალორიებს მეტი არ უნდა ვჭამოთ იგივეა ბიუჯეტით რომ აი ამაზე მეტი არ დახარჯო იქ არ დახარჯო და ასე შემდეგ ანუ საკმაოდ შემზღუდავიდან ესეთი ინსტრუმენტია რომელიც პრინციპში პოზიტიური შედეგის მიღწევის საშუალებას ნაკლებად იძლევა და დროთა განმავლობაში როგორც დიეტაზე ამბობს ბოლოს ყველა უარს და წინდება იგივე ხდება აქაც ჩვენ უყურებთ ამ ყველაფერს ეს ხანაერად და გვჯერა რომ ადამიანებს უნდა მივცეთ ძალიან მარტივი ინსტრუმენტი რომელიც მაქსიმალურად ავტომატურ რეჟიმში შეძლებს რომ დაეხმაროს და არანაირი წინასწარი მომზადება არანაირი წინასწარი განათლება ამისთვის არ დაჭირდებათ ეს იყო ძირითადად საფუძველი რის გამოც ოპტიოზე დაიწყეთ მუშაობა ეხლა რა არის სინამდვილეში ოპტიო და როგორ მუშაობს ხო სინამდვილეში ეს არის платформа, რომელიც შედგება რამდენიმე ინსტრუმენტისგან. პირველი ეს არის ეგრეთ წოდებული ჩეტბოტი. ანუ თქვენ Facebook-ზე ოპტიო გეყოლებათ როგორც მეგობარი, ისე როგორც ხათ ოჯახის წევრები და მეგობრები, რომელსაც ესაუბრებთ. ანუ უერთდება თქვენს საბანკო ანგარიშებს, იქიდან იღებს ინფორმაციას და ამ ინფორმაციაზე დაფუძნებით, ეგრეთ წოდებული ხელოვნური ინტელექტის სერვისების გამოყენებით, შემდეგ ჩვენ ვცდილობთ, რომ დაგეხმაროთ მომავლის დაგეგმაში. ანუ თქვენი წარსული ფაქტები ძალიან ბევრს ამბობს იმაზე, როგორი შეიძლება იყოს თქვენი მომავალი. ანუ თქვენ აპირებთ პროგრამის საშუალებით, უბრალოდ პროგრამა ეცდება განსაზღვროს წინა დანახარჯებიდან გამომდინარე, თუ რა დანახარჯები შეიძლება გქონდეს მომავალში. კი ბატონო, ანუ რა თქმა უნდა, უნდა გვესმოდეს ახლა სწორად, რომ 100%-იანი სიზუსტე შე ძლებელი, ამიტომ ადამიანები სპონტანურები ვართ და შეიძლება უცებ რაღაცა გადავწყვიტოთ, ხო? მაგრამ მეტწილად, როდესაც ჩვენ მუშაობდით ამ ყველაფერზე დასაწყისში და ანალიზი ჩავატარეთ ჯერ პირველ რიგში ჩვენი ფინანსების, აღმოაჩინეთ, რომ ძალიან დიდი ნაწილი ექვემდებარება აი ამ ასეთი ტიპის დამუშავებას და გარკვეული, ასე ვთქვათ, სამომავლო გეგმის დასახვა ძალიან მარტივადაა შესაძლებელი. თავარი განსხვავება არსებულ პროდუქტებს შორის, იმიტომ რომ ბევრი პროდუქტია დასავლეთ საქართველოს არ არის სამწუხაროდ დასავლეთში. არის რომ ეს პროდუქტები რაც არის რითიც თავიდან დაიწყეს ზუსტად იქით მივდივართ რომ კი ბატონო ავტომატიზაციას გაძლევთ თქვენს ანგარიშებს უერთდება ინფორმაცია მოაქვს მაგრამ მეორე მაინც ყველაფერი თქვენი გასაკეთებელი და ამის დრო პრინციპში არავის არ აქვს. ჩვენ გაძლევთ ინსტრუმენტს უბრალოდ ოპტიო ეს არის ცოცხალი არა მაგრამ მიახლოებული ცოცხალ მრჩეველთან რატომ ქვია ასისტენტი და მრჩეველი იმიტომ რომ ჩვენ ვთვლით რომ მხოლოდ მშრალ და თქვენს ინფორმაციის მოცემა საკმარისი არ არის, თქვენ მუდმივად გჭირდებათ გარკვეული მხარდაჭერა. ანუ მაგალითად შეხვედრით მაღაზიაში და გინდათ რაღაცის ყიდვა და უცებ უნდა მიიღოთ გადაწყვეტილება, იყიდოთ თუ არ იყიდოთ, ხო? ყოველთვის არ გახსოვთ ფული რამდენი გაქვთ, რაში რამდენი გაქვთ დაგეგმილი წინ რა მომავალი ხარჯები გაქვთ. ამიტომ ოპტიოს შეგიძლიათ გითხოთ, რომ შემიძლია რომ ხა თავსხლება მივცე ვიყიდო რაღაც 100 ლარიანი რაღაცა ნივთი, ხო? ჩვენ გადავთვლით ავტომატურად გეტყვით პასუხს. ჩეთბოთს ერთი უპირატესობა აქვს, რომ ჩვენ მუდმივად შეგვიძლია ხაზზე ვიყოთ თქვენ და მუდმივად მარტივად ახალი აპლიკაციის დაყენების და ამ შემდეგ ყველანაირს გავს რაღაც გარეშე მოგაწოდოთ თქვენთვის სასურველი ინფორმაცია. და ჩეთბოტი თუ არ ვწდები მუშაობს ვებ აპლიკაციასთან მჭიდრო კონტაქტში. კი, ანუ დამატებით არის ვებ აპლიკაცია, იმიტომ რომ ჩეთბოტს თავის შეზღუდვები აქვს, საუბრისთვის ძალიან მოსახერხებელია, მაგრამ ანალიტიკისთვის და ვიზუალიზაციისთვის ძალიან შეზღუდულია. ამიტომ არის ვებ აპლიკაცია და სამომავლოდ იქნება ასე მობილური აპლიკაცია, რომელშიც უკვე დეტალურად თუ გაინტერესებთ ჩაშლა, სად რამდენი დახარჯეთ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ხო? ამისთვის უკვე გამოიყენებთ ვებ აპლიკაციას, მაგრამ ჩეთბოტს ძირითადად მაინც გამოიყენებთ ჩეთბოტს, იმიტომ რომ აი მაგალითად ეხლა რო გითხოთ, იცით თუ არა წინა კვირაში ყავა ალბათ გიყვართ და აი თუ არის კაფე სადაც ხშირად შედიხართ ყავის დასალევად, წინა კვირაში რამდენი დახარჯეთ ჯამში ყავაში.
იცით? ხო, არა, რა თქმა უნდა, ასეთ ხარჯებს როგორც წესი ყურადღებას არ აქცევენ. სინამდვილეში კი ძალიან ბევრ საკმაოდ დიდი წილი მოდის ესე წრიულმან დაგროვოს. რეალურად ხო, ნამდვილად ასე არის. ეს აქაც ასე არის იმ შემთხვევაშიც კი, როდესაც შემოსავალი ძალიან დიდი არ არის, ხო? ხო, აი რაც შეეხება მოხმარებას, ანუ თავისუფალია, შეგვიძლია ჩვეულებრივ ჩამოვწეროთ აპლიკაცია თუ რაღაც გადასახადი იქნება ამაში. ხო, ჩვენ თვლით რომ ეს უნდა იყოს უფასო და ხელმისაწვდომი ყველასთვის. ჯერჯერობით ვოლონდე არ გვაქვს გადაწყვეტილი შეიძლება რაღაც პრემიუმ სერვისები, რომელიც რაღაც ძალიან განსხვავებულ სერვისს მოგცემთ, შეიძლება ის იყოს ფასიანი, თუმცა სტანდარტული ხო, სტანდარტულისგან განსხვავებული რაც იქნება, ვთქვათ, რაც ყველას არ დაჭირდება დაუშვათ, მაგრამ ძირითადი ფუნქციონალი, რაც ეხა ვისაუბრეთ, რაც ყველასთვის საჭიროა და ყველასთვის ესე ღირებულია, ეს ყველაფერი იქნება უფასო. როგორც გითხარით, აპლიკაციის ჩამოწერა საჭირო არ არის, ჩვეულებრივად Facebook-ზე შეგიძლიათ მოიძებნოთ და დაიწყოთ საუბარი. ერთადერთი შეზღუდვა ეხლა გვაქვს ის, რომ ეხლა ვართ დახურული ტესტირების რეჟიმში, ანუ ეხლა რომ მოძებნოთ და საუბარი დაიწყოთ, ისევ ჩვენ გიპასუხებთ და გეტყვით, რომ ჯერჯერობით ტესტირების რეჟიმში ვართ. ფიქრობთ, რომ შემოდგომის დასაწყისში, სექტემბრის მეორე ნახევარში გაუშვებთ უკვე ყველასთვის ხელმისაწვდომი. როდესაც საუბარი არის ადამიანის ფინანსებზე, განსაკუთრებული მნიშვნელობა ექცევა ყოველთვის უსაფრთხოებას, დაცულობას და რა მექანიზმები არსებობს იმისთვის, რომ ადამიან, რომელიც გადაწყვეტს ქვენს მიერ შექმნილ ასისტენტთან ურთიერთობას, პერსონალური მონაცემები იყოს დაცული. რა საფუძველი აქვს იმისა, რომ შვიდათ იმას? რა თქმა უნდა, კი. ეს ძალიან მნიშვნელოვანი კითხვაა და ყველას აინტერესებს ხოლმე. ჩვენ გამომდინარე იქნა, რომ მეც და ჩემი პარტნიორიც ფინანსური სფეროდან მოვდივართ და კარგად ვიცით ეს ყველაფერი და პირადად ჩვენს თაობაში ძალიან მნიშვნელოვანია ეს პირადი ინფორმაციის დაცვა. ამ მიმართულებით, რამდენიმე მიმართულებით მუშაობთ. პირველი არის ის, რომ პერსონალურ მონაცემთა დაცვის ინსპექტორის აპარატთან მუშაობთ ჭიდრო კონტაქტში და მათი რეკომენდაციების გათვალისწინებით ვაკეთებთ ამ ყველაფერს, რომ ერთი კანონმდებლობასთან ვიყოთ თანადობაში და მეორე დავიცვათ ყველაფერი ისე როგორც საჭიროა. და მეორე, რაც შეეხება ტექნიკური თვალსაზრისით, თქვენი მონაცემები ზუსტად იგივე სახით და ტექნოლოგიებით იქნება დაცული, როგორც თქვათ თქვენი ინტერნეტ ბანკინგი, თქვენი საბანკო მონაცემები. ანუ ეს არის საერთაშორისო სტანდარტები, რომელსაც არაფერს გამოგონება საჭირო არ არის და ზუსტად იგივე გზით მივდივართ ჩვენც. კი ბატონო. შოთა, თქვენი პროექტი, ერთ-ერთი წარმატებული პროექტი გახლავთ სტარტაპ საქართველოსი, აი ამ პროგრამისა, რა მოგცათ აი ამ პროექტში მონაწილეობამ, ამ პროგრამაში მონაწილეობამ და რა თავარია, კიდევ არის რაღაც ტიპის კონკურსები, რომლებშიც აპირებთ კლავაც თქვენი პროექტის წარდგენას. კი, ჩვენ ვართ ერთ-ერთი გამარჯვებული სტარტაპ საქართველოსი. სტარტაპ საქართველო, ვინც არის ის, არის საქართველოს ინოვაციების და ტექნოლოგიების სააგენტოს მიერ ინიცირებული და საქართველოს მთავრობის მიერ ინიცირებული პროექტი, რომელიც საშუალებას აძლევს აი ესეთ პროექტებს, როგორიც არის ოპტიო, რომ სადონ ბედი, ესე ვთქვათ, და მოიპოვონ დაფინანსება. ჩვენ შემთხვევაში რა მოიტანა სტარტაპ საქართველომ? რა თქმა უნდა, სტარტაპ საქართველომ მოიტანა ორი უმთავრესი რაღაც. პირველი, ეს იყოს ეგრეთ წოდებული seed funding-ი, ანუ დაფინანსება, პირველადი დაფინანსება, რომელიც აუცილებელია პროტოტიპის შესაქმნელად. ანუ ერთია იდეა, მაგრამ მეორე რო ეს რეალობად უნდა ვაქციოთ, ხო? ჩვენ რო სტარტაპ საქართველოს გამარჯვებული გუნდი არ ყოფილიყავით, რა პროგრესიც გვაქვს და ვთქვათ, აი ბოლო 6 თვეში რაც გავაკეთეთ, ამის გასაკეთებლად ალბათ დაგჭირდებოდა ბევრად უფრო მეტი დრო, იმიტომ რომ მაშინ თან უნდა იმუშაო, შემოსავალი კონდეს და თან რაღაც საღამობით უნდა აკეთო რაღაც. ესე არ გამოდის გრძელვადიან პერსპექტივაში. ამიტომ სტარტაპ საქართველო იყო პრინციპში პირველი შანსი საქართველოს ჩვენნაირი პროექტებისთვის, რომ აი ესე საქართველოდან გაუსულოთ, თანხა მიიღოთ და დაეწყოთ მუშაობა. გარდა ამისა, მეორე ძალიან მნიშვნელოვანი ეტაპი იყო სტარტაპ საქართველოში, რომელიც ნაკლებად არის ცნობილი, ეგრეთ წოდებული მენტორშიფის სამთვიანი პროექტი იყო, რომელიც გულისხმობდა, რომ ყველა გამარჯვებულ სტარტაპს ყავდა სილიკონველიდან, იმ სილიკონველიდან, რომელიც ჩვენთვის ძალიან შორი ჩანს, ნამდვილი სილიკონველიდან, ნამდვილი გამოცდილი ინვესტორები, ვენჩურ კაპიტალისტები, ყოფილი სტარტაპერები და ასე შემდეგ, ის ხალხი, ვინც ესე ვთქვათ, აი იმ ქვაბში იხარშება და სამი თვის განმავლობაში ეს მენტორშიფი გულისხმობდა ძალიან ინტენსიურ, ესე ვთქვათ, სწავლებით პროცესს, სადაც ჩვენ ვიყავით გამოწვევის წინაშე, რომ ყოველკვირეული ზარები გვქონდა მათთან და ისინი ესე ვთქვათ, ცდილობდნენ, რომ ეპოვათ
სუსტი წერტილები ჩვენი პროექტის, ჩვენ მე რომ მუშაობდით რომ ეს მოგვეწესრიგებინა და ასე შემდეგ. ეს ხო ძალიან ღირებული გამოცდილება. ხო, ეს მიღებული ფორმა არის ზოგადად დახვეწის პროდუქტის განვითარების და დარწმუნებული ვარ რომ თქვენ და სხვა გამარჯვებულებმაც ფასდაუდებელი გამოცდილება მიიღეს. ეს არანაკლებღირებული იყო ვიდრე უბრალოდ ფასი. გარდა ამისა ჩვენ კიდე გერმანიაში ვიყავით, არის ესეთი კონკურსი Finkulder Startup Challenge, რომელიც ევროპის მასშტაბით იმართება და იქაც მოახერხეთ საპრიზო ადგილის დაკავება. შესაბამისად ესე ჩვენთვის დიდი წარმატება იყო. ამჟამად მუშაობთ იმაზე, რომ ვიპოვოთ პარტნიორები ევროპაში და ქართულ ბაზარზე გაშვების შემდეგ ვიპოვოთ გზები, რომ ევროპულ ბაზარზე შევიდეთ. აი ეს მინდა და მეკითხა. ანუ ჯერ ამუშავებთ ქართულენოვან აპლიკაციას, ბოტს და შემდეგ ალბათ გადახოთ სხვა ენებზე. ხო, ერთი პრობლემა, ნუ პრობლემა რამდენად შეიძლება ეს იყოს მეორე საკითხი, მაგრამ ერთი საკითხი ისაა, რომ ჩვენ მუშაობთ ინგლისურენოვან ბოტზე. და ამას ძალიან კონკრეტული მიზეზი აქვს, ტექნოლოგიები, რომლებიც საშუალებას გვაძლევს, რომ ეს ბოტები შევქმნათ. საჭიროებს არა მარტო ტექნოლოგიურ გადაწყვეტილებას, არამედ ასე ვთქვათ, ლინგვისტიკურ თანამდებ პროცესებს. საქართველოში რამდენიმე მიზეზის გამო, პირველი, იმიტომ რომ ცოტა ვართ ქართველები და შესაბამისად ქართულად მარტო ქართველები ვლაპარაკობთ. მასალა ცოტაა, ელექტრონული სახით გაციფრულებული მასალა ცოტაა, რომელზეც შეიძლება ეს მოდელები ვამუშაოთ და ინტერესიც ძალიან მცირეა. აქედან გამომდინარე, ჩვენ მუშაობთ ინგლისურენოვანზე, საქართველოში გვინდა რომ ეს გავტესტოთ, ესე ვთქვათ, და შემდეგ წავიდეთ უკვე ინგლისურენოვან ევროპულ ტერიტორიაზე. რადგან საერთაშორისო ბაზრის დაპყრობას აპირებს, სულ მცირე დრო გრძნობა და ძალიან მოკლედ შოთა გითხრათ, რა მხრივ და რა უპირატესობებით დაიპყრობს თქვენი პროდუქტი ბაზარს. Ну, ორი მიმართულებით უნდა ვთქვათ ეს. თუ ეხა ჩვენ საუბრობთ, რომ ინვესტორს რატომ უნდა დაინტერესოს ჩვენმა პროდუქტმა და რატომ უნდა ჩადოს ფული ჩვენს პროდუქტში, ძალიან მარტივი ამაზე პასუხი, იმიტომ რომ ჩვენ იგივე ხარისხის სერვისი შეგვიძლია შევქმნათ დაახლოებით 4-ჯერ უფრო იაფად, იმიტომ რომ საქართველოს რესურსები ძალიან იაფია, ვიდრე ვთქვათ, ეს ჩვენი კონკურენტი უძდება ბრიტანეთში, იტალიაში, გერმანიაში ან შემდეგ. თუ შევხედავთ კლიენტის თვალსაზრისით, ეს არის ზუსტად ის პროაქტიული ანალიტიკური ნაწილი, რომელიც წინასწარ ცდილობს, რომ თქვენ დაგეხმაროთ, მანამ სანამ თქვენ რაღაცას უკვე გააკეთებთ და ხარჯს გაწევთ. მსგავს სერვის ჯერჯერობით არ სთავაზობს არც ერთი ჩვენი კონკურენტი. შესაბამისად, იმედი გვაქვს, რომ ამით ვაჯობებთ ხოლმე. კი ბატონო, წარმატება ამ ქართულ პროდუქტს საერთაშორისო ბაზარზე, წარმატება თქვენ და თქვენი გუნდის წევრებს. კიდევ არაერთხელ გელოდებით ჩვენთან სტუდიაში სტუმრად, ჩოთა გიორგობიანი გვსტუმრობდა. ამ და სხვა თემებზე სასწაულად. კი ბატონო, ჩვენს მომშვიდობებით ცნელ საუკეთესო სურვილებით ორშაბათამდე და ხალკი ლანა და გიორგი მოგესალმებიან ტრადიციულ დროს რვის ნახევარს. დიდი მადლობა ყურადღებისთვის, ნახვამდის. ინტერვიუ. სოფო გოდუაძის საავტორო რუბრიკა. ინტერვიუ. თანამედროვე ტექნოლოგიები, ჭკვიანი მოწყობილობები. ინტერფეისი. ინოვაციური პროექტები, მომავლის პროფესიები. ინტერფეისი. იგრძენი შენი საუკუნის მაგისცემა, პიკის საათში. ინტერვიუ. სოფო გოდუაძის საავტორო რუბრიკაში ინტერფეისი.